მასპინძლობა ქრისტიან-დემოკრატებისგან და მწვადის ფესტივალად გადაქცეული წინასაარჩევნო შეხვედრა. მოგელაძის უწყება უკვე დაინტერესდა გურჯაანის დიდების მემორიალთან გაშლილი სუფრით. საქმე შეიძლება კახელების მწვადით მოსყიდვასთან გვქონდეს. პარტიის ლიდერების უარყოფის მიუხედავად მათი მხარდამჭერები აღიარებენ, რომ სუფრა ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის თანხით გაიშალა და ხალხს პროდუქტებში საკუთარი ფული არ დაუხარჯავს. ხორცით, პამიდურითა და კიტრით დატვირთული გურჯაანელები ქალაქის ქუჩებში არც არავის უნახავს, თუმცა პარტიის ლიდერები ამბობენ, რომ მათ მოსახლეობა გაუმასპინძლდა. კრატებს შესაძლოა გურჯაანის ცენტრში გაშლილი სუფრა ხუთმაგი დაუჯდეს. ათასკაციანი სუფრა ქრისტიან-დემოკრატებმა კახელებს გურჯაანში დიდების მემორიალთან გაუშალეს. წვადი პური და ღვინო პარტიის შეხვედრაზე მისულ თითქმის ყველა ამომრჩეველს ერგო. თავად ქრისტიან-დემოკრატები მასპინძლობის ფაქტს უარყოფენ და აცხადებენ, რომ საერთო სუფრა ხალხმა გაშალა. თქვენ იცით რო ხმართლა პური, კიტრი, პომიდორი და წვადია. თავიანთი ჩამოტანილი იმ ადამიანების, რომლებიც საგძლად ისედაც აპირებდნენ რაღაცის წამოღებას. ჩვენ უბრალოდ მათთან ერთად მოვახდინეთ მხარდაჭერა ამის ორგანიზებს და მეტი არაფერი. ქრისტიან-დემოკრატებისგან განსხვავებით შეხვედრაზე მისული მოსახლეობა ფულის შეკრებას და საერთო ხარჯით სუფრის გაშლას კატეგორიულად უარყოფს და პარტიის წარმომადგენლებს მასპინძლობისთვის მადლობას უხდის. მწვადის ფესტივალია, ოდო წამოვედით. ქრისტიან-დემოკრატების გულუხვებას განსხვავებულად აფასებს არჩევნებისა და პოლიტიკური ტექნოლოგიების სპეციალისტი კახი კახიშვილი. ექსპერტი აცხადებს, რომ კანონის მიხედვით პარტიის მიერ ამომრჩევლისთვის ნებისმიერი მომსახურების გაწევა ამომრჩევლის მოსყიდვად მიიჩნევა. მე ვფიქრობ, რომ ნიშნები არსებობს იმისი, რომ კონტროლის პალატა შეისწავლოს ეს ასეთი მოქმედება, მაგრამ მეორეს ხრუ კიდე ერთხელ ვაცხადებ, ვირტუალურად შეიძლება ხელისუფლებას აწყობდეს კიდევაც ყველა პოლიტიკური სუბიექტის, მათ შორის კონსტრუქციული პოლიტიკური სუბიექტის დაჯარიმებაც კი, რომ უცხოელებს შეუქმნას ისეთი სურათი, რომ ერთიანი მიდგომებია. ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის მიერ ამომრჩევლის გამასპინძლებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურიც დაინტერესდა. პრესამსახურის ინფორმაციით ფაქტის შესწავლა უკვე დაიწყო.